მოგესალმებით მეგობრებო, 19 მარტს მნიშვნელოვანი ახალმთვარეობა გვაქვს თევზების ბოლო გრადუსზე და ბოლო გრადუსები ყოველთვის მნიშვნელოვანი არის, ენერგეტიკულად დატვირთული არის ხოლმე ჩვენთან ასტროლოგიაში. თევზები ეს არის ციკლის დახურვის ენერგია, ფსიქოლოგიური მუშაობა, ემოციური სფერო, ადამიანების მაგალითად ინტუიციური სფერო და მივყვები მთლიანობაში რა ხასიათი აქვს ამ ახალმთვარეობას და რა ენერგია არის ეს ზოგადად ახალმთვარეობა ჩვენთან არის ახალი თვის დასაწყისი, ახალი თვის ენერგეტიკა და ჩვენში ძალიან კარგად მოქმედებს რაღაც ძველის დახურვა მაგალითად და ახლის დასაწყისი. ზოგადად სიმბოლურად ახალმთვარეობაში ჩვენ შეგვიძლია ახალი პროექტები წარმოვიდგინოთ იმ დღეს განსაკუთრებით პლუს მინუს 2 დღე არის იქ მაგალითად 18, 19, 20 მარტი ეს დღეები ახალმთვარეობის გავლენაში არის ხოლმე მარტივ ასტროლოგიურ სტრუქტურაში, სიმბოლიზმში ამ დღეებში არ არის სასურველი არანაირი, ვიცით, მკვეთრი გადაწყვეტილებები იქნება ეს ოპერაციები, იქნება ეს საქმეების გარჩევა, პროექტების დაწყება, უშუალოდ ახალმთვარეობაზე შემდგომ დღეზე არის აქ საუბარი, იმიტომ რომ ახალი მთვარე ჯერ ძალიან პატარა არის, ძალიან სუსტია ენერგეტიკულად, ესე რომ ვთქვათ, და მას ჭირდება ცოტა მოძლიერება, რომ პროექტებს ჰქონდეს რაღაც ენერგეტიკული ძალა, ესე რომ ვთქვათ, ხო, ეს ეზოთერული ასტროლოგიიდან რო აგიხსნათ სიმბოლიზმი, თვითონ არქეტიპული სიმბოლიზმი მთვარის რა არის, ხო? ანუ ემოციური სტრუქტურა არის შედარებით სუსტი. მაგრამ ახლა მთლიანობაში ვაგიხსნათ ფონი როგორ აქვს ამ ახალ მთვარეობას. საინტერესო ფონი აქვს. პირველი ის რომ ბოლო გრადუსი არის თევზების, ეს არის რაღაცა დიდი ციკლის დახურვა. ილუზიების დახურვა, მაგალითად იქნება ეს რაღაც პირად ურთიერთობაში მქონდა რაღაც ილუზიები ჩემ საკუთარ თავში, ან არაცნობიერში შეიძლება იყოს რაღაც დაბლოკილი ემოციები, რომელიც უფრო ფსიქოლოგიურად არის ამოსატანი და მთვარე ამის შესაძლებლობას მოგცემს, ანუ რეალურად ამ დღეებში ყველაზე კარგი არის ფსიქოთერაპიული პრაქტიკები, მაგალითად, საკუთარ თავთან მუშაობა, მინერალებთან მუშაობა ძალიან კარგი არის ხათაშორის ამ დღეებში, ენერგეტიკული პრაქტიკები ძალიან კარგი არის, წარმოსახვით საკუთარ ენერგიებთან მუშაობა ძალიან კარგი არის, ფაქტობრივად ამის მთვარე არის ზოგადად ეს თევზები, როდესაც უფრო ესეთ პრაქტიკებს ამ პერიოდში ვაკეთებთ ხოლმე განსაკუთრებით, იქ დილისმების შეძენა იქნება ზოგადად მთვარე თევზებში, ხო, ოღონდ არა მთლად ახალ მთვარეობის დღეს. რომ ვთქვათ, მაგრამ რა არის ფონი ცოტა ეზოთერული კუთხითაც, სიმბოლიკითაც, რომ აგიხსნათ, რატო გავაკეთე ეს ვიდეო, რატო არის ეს მნიშვნელოვანი, მიუხედავად იმისა, რომ ამ დღეებში ახალს არაფერს არ ვაკეთებ, მხოლოდ გეგმავთ, მაგრამ მე რადგან უფრო ასტროფსიქოლოგიაში ვარ, ჩემთან უფრო მოდიან ხოლმე, უფრო ფსიქოთერაპიულად რო ჭირდებათ ასტროლოგიის გაცნობიერება, ასტროლოგიის მეშვეობით თერაპიულად რო უნდა იმუშაონ საკუთარ თავზე, უფრო გთავაზობთ ასევე თევზური ენერგეტიკით, ანუ უფრო ფსიქოლოგიურად რეები არის ენერგეტიკულ ფსიქოლოგიურ დონეზე ჩამოსაშორებელი ამ პერიოდში, იმიტომ რომ ბოლო გრადუსი არის, ციკლიდან გასვლა არის, ეს რაღაც ციკლის დახურვა არის და მნიშვნელოვანი არის, რომ როგორც კი ახალმთვარეობა ხდება, სულ მალევე გადადის მთვარე ვერძის ზოდიაქოში. ეს უკვე მოქმედების ენერგია არის აქ, ეს არის სადღაც ახლის დასაწყისის ენერგია, შეიძლება პირდაპირ ხა მოქმედებაში არ გადავიდეთ, არ გავარდე სადღაც, მაგრამ ახალი ციკლი დაიწყოს, ანუ რაღაც თავდება თევზური, ილუზორული ციკლი, ესე რომ ვთქვათ, და ილუზიებს როცა ვიძახის ის კი არა რომ მე რაღაცნაირად ფანტაზიებში ვიყავ, არა, შეიძლება რაღაც საკითხებზე ხედვა უკვე მოძველდა. უკვე დროსა და სივრცეში ეს აღარ არის ისეთი მნიშვნელოვანი და საჭირო არის ახლებურად დავინახოთ რაღაცეები, მაგალითად შეიძლება ინსაიტები იყოს მოულოდნელი, აი უცებ გავაცნობიერე რაღაც მნიშვნელოვანი, იქ ვიღაცასთან ვისაუბრე მეგობართან მაგალითად, ან იქ ვიღაცას მოусმინე ფსიქოლოგიაში და უცებ ინსაიტები მოვიდა, ხო? აი ეს ველი ზოგადად მაგ დღეებში განსაკუთრებით აქტიური არის ხოლმე. ჯერ ისე მთვარე თევზებს ახასიათებს ეს ახალ მთვარეობა, როცა უკვე მზის მთვარის ენერგია ერთად არის და ყველაზე საინტერესო რა არის მარსი-მერკურის შეერთება აკარმუკვანსთან, ამასაც აგიხსნით შემდგომ. ზოგადად ეხლა ფონიც რომ იცოდეთ ხო როგორ არის და როგორც კი გადადის მთვარე ვერტში და ეს არის სიცხადე, აი უცებ რაღაც სიცხადე რო შემოვა ჩვენ ცხოვრებაში, რომ აი ახლა აი ფსიქოლოგიაში აჰა ენერგია რო ქვია ხო, გაცნობიერება, რომ აი რაღაც ძალიან მნიშვნელოვანს მივხვდი,
ეს რა თქმა უნდა ყველასთან არ არის ესეთი ფუფუნება, ესე რომ ვთქვათ, მაგრამ პერიოდულად გვაქვს ხოლმე ხო ესეთი აჰა მომენტები და ეს ახალთვარეობა აი ამას გააქტიურებს, იმიტომ რომ როგორც კი ვერტში გადავათან მთვარე იგრევე შეუერთდება ნეპტუნს. და მალევე შეუერთდება სატურნს, იმიტომ რომ ნეპტუნი სატურნი ხო ახლახანს შეუერთდნენ ერთმანეთს ვერძის პირველ 0 გრადუსზე ფაქტიურად, ასევე კარმულად მნიშვნელოვანი გრადუსები არის ეს ეპოქალურ ცვლილებებს ახლა ყველა არ ხედავთ ჩვენ, სერიოზულად ღირებულებებში რომ გადატვირთვა ხდება, ახალი წესრიგი მსოფლიოსი რო ხდება, ეს ნეპტუნი სატურნის ახალი ციკლი არის, რომ შეგახსენოთ კოვიდი რო დაიწყო, სატურნი უერთდებოდა იუპიტერს და პლუტონს და იუპიტერმა გააფართოვა სატურნული ენერგია, ეს არის კარმის მძიმე ენერგია, პლუტონმა უკვე ფაქტობრივად გასაგები იყო რაღაც სიკვდილიანობასთან ან რაღაც მძიმე პროცესებთან იქნებოდა საქმე. 2 წელი გასტანა, როგორც სატურნი იყო მაგ ნიშნებში, ფაქტობრივად აი ეს გრძელი ციკლი, მაგალითად სატურნული ხო, რამაც მე ძალიან ბევრი რამე შეცვალა პანდემიის შემდგომ. ადამიანების ცხოვრება შეცვალა, ეკონომიკას, სერიოზული ზიანი მიაყენა მაგალითად. აი ესეთი ციკლები არის ხოლმე, როცა 2 დიდი პლანეტები ერთდებიან ერთმანეთს. ამიტომ ეს ენერგია გადატვირთვის, განახლების, იმიტომ რომ ვერძის საერთოდ ნულოვანი წერტილია, ხო, ახლიდან ვიწყებ ციკლ მოგზაურობას ვიწყებ ახლიდან. პლუს ამ პერიოდში ხო 21-ში ეს არის უკვე ვერტში გადასვლა მზის მაგალითად და უკვე ახალი წელს ვეძახით ასტროლოგიურ ახალ წელს, როცა მთელი თევზების ციკლმა დაასრულა, ანუ 12-ვე ნიშანი მზემ გაიარა და უკვე ახლიდან ამ მზის დაბადებასაც ვეძახით ფაქტიურად მზის ახალ ვიბრაციას გაზაფხულის ახალ ენერგეტიკულ ველს უკვე და რა არის ახლა მან საინტერესო როგორც კი მთვარე შეუერთდება ნეპტუნს, აქ იქნება ემოციურად რაღაცა გაცნობიერება, თევზური ენერგეტიკა არის მაინც ნეპტუნი, თუმცა სიახლეების გადატვირთვის ენერგეტიკულ ველში არის, ფსიქოლოგიური სიცხადის შეტანა, ვერძის სიცხადე არის ზოგადად ჩვენთან და მალევე სატურნს რო შეუერთდება მთვარე, ეს იქნება უკვე დაფიქსირება იმ ყველაფრის, რაც გავდივართ აი ამ დღეს, ესე რომ ვთქვა და ეს არ არის უშუალოდ ახლა 19-ში რაღაცა გავაცნობიერე, ხო? აი ზოგადად ფონში როგორ ვართ, აი კულმინაცია ხდება მაგ დღეს, მაგალითად, როცა მთვარე შემდგომ უკვე მალევე შეუერთდება სატურნს. თითქოს ახალი შანსი გვეძლება გადავტვირთოთ ფსიქოემოციურ დონეზე მაგალითად, სიცხადე შევიტანოთ, რომ რაღაცებს განახლება ჭირდება, რაღაც ჩვენ ხედვებს სიახლე ჭირდება, მაგალითად, ხო ძველი პატერნები აღარ არის უკვე ისეთი, როგორც იყო და აქ, როდესაც ემთხვევა უკვე მზის ვერტში გადასვლა, ახალი ენერგიის შემოდინება, ასევე მთვარე გადადის ჯერ ამ ახალ ენერგიაში, ხო ემოციური, ეს დაფარულად იქნება, ჯერ არ იქნება ეს ესე ცხადში, თუმცა მზეც რო გადავა ყველაფერში, ეს უკვე ნელა აი აქტიურობას შემოიტანს, სამყაროში აქტიურობა. ზოგჯერ ეს აქტიურობა შეიძლება იყოს დაძაბულიც, მაგრამ როგორც წესი, ახლა მე მსოფლიო პოლიტიკას გულისხმობ აქ ამ შემთხვევაში. ერთი არის მნიშვნელოვანი, რომ ამ პერიოდში თან შავი მთვარე ცოტა მძიმე ასპექტებში არის, იქ ვენერას არტყამს, მარსს არტყამს მაგალითად, ხო? რაღაც ისეთი მძიმე ასპექტები აქვს ზოგადად შავ მთვარეს, რომელიც აი ამ ვერძულ იმპულსს ძალიან ეხმიანება. ხო, აფეთქებების энергიას ეხმიანება და ძალიან მნიშვნელოვანი არის აქ ცოტა დესტრუქციულ თემაში არ გადავიდეთ, იმიტომ რომ განსაკუთრებით ამ დღეებში, ხო, 19-20 რიცხვი მთვარე, როდესაც უკვე იქნება უშუალოდ სატურნთან შეერთებაში, ეს იქნება უკვე, როგორც იცით, აი გაჩერებასავით, რომ მე იმპულსი მაქვს, მინდა ახალი მოძრაობა, მაგრამ სატურნი მაჩერებს. თუ არ იქნება ეს რეალისტური, თუ არ იქნება ეს პრაგმატული, ემოციურად დამუშავებული ენერგია, იმიტომ რომ სატურნი ყველაფერი, რასაც ეხება, უნდა დამუშავდეს. სატურნულად უნდა იყოს დამუშავებული პრაგმატულად და თუ არ იქნება ეს დამუშავებული, სატურნს უყვარს უკვე მუხრუჭები, ჩავარდნები, სადღაც ფრუსტრაციები, მაგალითად, ხო? ამიტომ თვითონ ეს ახალმთვარეობა უკვე ფაქტობრივად ხასიათში არის იმ კუთხით, რომ მნიშვნელოვანი არის
გადატვირთვა მოხდეს საკმაოდ პრაგმატულად, საკმაოდ დაკვირვებულად, ანუ უნდა მუშაობა იყოს აი ამ ნეპტუნურ ენერგიაზე. რამდენად მე მაგალითად ამ ინსაიტებთან მუშაობ, რამდენად მე ამ ფსიქოლოგიურ თემებში, ილუზიების ნაწილში შემიძლია გავუშვა ეს ილუზიები, შემიძლია განვაახლო ხედვები, იმიტომ რომ თევზების ენერგია ეს არის დინებას რომ მივყვები სადღაც და ჩემზე რაც არის დამოკიდებული, ოკეი ვარ. და რაც შემიძლია დამოკიდებული იმასაც მივყვები დინებაში, ხო? აი ვერძული ენერგია საპირისპირო არის, ის დინებას არ მიყვება, ის თვითონ ქმნის დინებას. აი ახალმთვარეობა აი ამ ფაზაში არის, აი რო უნდა გადაიდგას უკვე ნაბიჯი, რაღაც გაცნობიერდეს, რაღაც ციკლი დაიხუროს საკუთარ თავში და გადაიდგას ვერძულად შემდგომ ნაბიჯები. აი ეს ხასიათი აქვს, თუმცა იქვე რადგან სატურნი დგას ნეპტუნი, სატურნი რა არის მთვარესთან. ზოგისთვის ეს შეიძლება იყოს გაურკვევლობა, ემოციური გაურკვევლობა, რომ მე სადღაც აი არ ვიცი რას გრძნობ, არ ვიცი რაზე უნდა ვიმუშაო და უცებ სატურნი სიცხადზე შემოიტანს, მაგალითად ცოტა მკაცრად, ხო? ამიტომ ამ დღეებში განსაკუთრებით ისედაც ახალმთვარეობას პერიოდში არაფერს ახალს არ ვაკეთებთ, მაგრამ ემოციურად ცოტა გაჭედილი ენერგიაც შემოდის, იმიტომ რომ სატურნი ქმნის საზღვრებს, სტრუქტურებს, ემოციურ საზღვრებს, ხო? ეს ინსაიტები და აჰა ენერგია, მაგალითად ნეპტუნი, რასაც იძლევა, ხო? ეს შემოწოდება მე სატურნის ენერგიით. რამდენად ეს მართლა იყო, ან რამდენად ეს სირმისეულად იყო გაკეთებული, რამდენად ეს ენერგიულად, ენერგეტიკულად სიახლეზე იყო მორგებული. და რამდენად უწყობს ხელს ეს მომავლის გაბედული შემოვიტანოთ ხედვები, ხო? ხედვები რას ნიშნავს? მე თუ ძველი შეხედულებები მაქვს რაღაცებზე, მაგალითად და აი ვიჭერ, რაც უმეტესობას გვემართება სხვა სფეროებში, მაგრამ ვიჭერ ძველ ტრამვას, რომელიც არ მაძლევს განვითარების შესაძლებლობას, ხო? ვიჭერ ძველ ემოციას, რომელიც მასწავლეს ინტროექტის სახით ოჯახიდან და ამას ვატარებ 20 წელი, 30 წელი, ზოგი 50 წელი ატარებ და არ მინდა ამაში სიახლის შეტანა, ხო? აი ამ პერიოდში ეს ცოტა პრობლემა არის, იმიტომ რომ ზუსტად კარგი ფანჯარა იღება, რომ აი ესეთი, მოდი ესე ვთქვათ, ემოციური, ნეგატიური, უკვე არასაჭირო მაგავი ბჭყალებში ცუდი სიტყვით რომ ვთქვათ, უნდა გავიტანოთ ჩვენი ენერგეტიკული სივრცილე. აი ამაში ძალიან გვეხმარება ეს ასპექტი. პლუს აქ არის მნიშვნელოვანი, რომ კარმული აღმავალი კვანძი, ჩვენთან აღმავალი კვანძი, ეს არის გაფართოების ენერგია, ეს არის გზა ცხოვრებაში, რომ მივდივარ ნებისმიერ ადამიანს, როცა კარმული კვანძი ყავს რომელიღაცა ნიშანში, ეს არის გაიღება კარები და აი აქ ივლი, ეს არის შენი გზა. ეს ამ გზაზე უნდა იდგე. მაგრამ როცა ტრანზიტებში კარმული კვანძი უერთდება რაღაც პლანეტას, ეს ზოგადად ყველას გვეხება ხოლმე. აღმავალი კარმული კვანძი არის თევზებში. ანუ აქაც თევზების ენერგია გვაქვს ჩართული, ხო? და აქაც კარმული კვანძი თევზებში არის და ის უერთდება გონების მართალ პლანეტას. და იქვე არის მარსის ენერგია. ანუ ფაქტიურად ხო კარმული აღმავალი კვანძი ზუსტ გრადუსზე უერთდება მერკურს და მერკური რეტროგრადული ამასაც აგეხსნით უკან მოძრავი არის და უერთდება გვერდზე მარსს. და მარსი ის არის გაფართოება ენერგეტიკულ დონეზე მოქმედების, ისედაც ესეც ვერძული ენერგეტიკა არის. ანუ კარმული ენერგია ფაქტიურად რთავს, რომ რაც უფრო გავაფართოებთ კომუნიკაციას, გონებრივ მუშაობას. აღარ რეტროგრადული მერკური როგორ მუშაობს? აი უკან რაც არის ინფორმაციები, იმას რამდენად, აი უკან როგორ იცით, აი რაღაცების გადააზრება ხელახლა. რაღაცებზე გონებრივი მუშაობა უფრო წარსულზე ვიდრე მომავალ გეგმებს. აი იქ რა არ გავაკეთე სწორად. იქ რა დამრჩა კიდევ? აი სასწავლებელი მივატოვე, იქნებ უნდა განვაახლო ისევ მაგალითად, ხო? კომუნიკაციაში ვიღაცასთან პრობლემა მქონდა, იქნებ ახლა დამატებით კიდევ გავიარო ეს ურთიერთობა, ხო, თავში მაგალითად, ხო, თევზურ დონეზე, შინაგან დონეზე გავიარო ეს ყველაფერი, ხო? ნუ განსაკუთრებით ახლა თევზებთან უფრო დრაივი შემოდის ზოდიაქოთი თევზებისთვის, ან ვისაც აქტიური თევზური პლანეტები კომბინაციები აქვთ, მათთვის განსაკუთრებით ეს უფრო ორმაგად მუშაობს, ხო, აქ ამ შემთხვევაში.
და აი ეს რეტროგრადულობის თემა მერკური, რომელიც შეიძლება ძველი ხალხი გამოჩნდეს ჩვენ ცხოვრებაში, შეიძლება ძველი პროექტები განახლდეს მაგალითად, ხო? ან ძველი თემების დამუშავება ფსიქოლოგიურად ძალიან კარგად შეგვეძლოს ამ პერიოდში. ეს გაფართოებას იძლევა. აღმავალი კარმული კვანძი საჭირო არის უფრო ემოციური ცნობიერების ჩართვა, ემოციური აქ გულისხმობთ უფრო დაფარული, რაღაც აიდუმლო თემები, ფსიქოლოგიურად მაგალითად, ხო? აი ესეთი ინფორმაციასთან კონტაქტი, რაც ფსიქოლოგიასთან არის კავშირში, ასევე ჩაღრმავებასთან საკუთარ თავს ვუსმინოთ ინტელექტუალური ანალიზი საკუთარი ემოციური სტრუქტურის. ხო, ეს არის ზოგადად მერკური თევზების ფსიქოტიპი და ეგრეგორი, ესე რომ ვთქვათ, ხო? და გვერდზე რომ არსიც არის ჩართული, აქ უკვე სამყაროში არის ეს ნაკადი მოძრაობის, ბევრი ინფორმაცია მოძრაობის. აი ეს ზოგადად ამ ფონში არის ამ მთელი დღეების განმავლობაში განსაკუთრებით აქტუალური არის, ხო? და ეს ფონი აი ამ ახალმთვარეობას ასევე აქ თევზების ენერგიისგან. ანუ მთელი ეს მარსიანული ენერგია, თევზური ენერგია, ბერძული ენერგია, თევზური ენერგია, აი ეს უკვე რაღაცნაირად ცირკულირებს, ხო აქ და ესე ძალიან მნიშვნელოვანია. ერთი არის პრობლემა, რომ გონების მმართველი პლანეტა ზუსტ ნეგატიურ კვადრატში არის რამდენიმე დღე, ხა დიდი ხანი არ იქნება, მაგრამ შავ მთვარესაც აქ იქ თავისი ცოტა ნეგატიური კომბინაციები ახლა და შეიძლება აქ დეზინფორმაციის მაღალი რისკიც იყოს ამავე დროს, შეიძლება ურთიერთობებში ცოტა დაძაბულობა იყოს და პრობლემებიც იყოს არა ყველასთვის, არამედ აი ვისთანაც რუკაში განსაკუთრებით უთამაშდება ეს ასპექტი. მაგრამ შავ მთვარე ჩვენთან ესოთერულ სფეროში ეს არის ცოტა ენერგოდამაბინძურებელი ენერგია ზოგადად და შეიძლება აქ კომუნიკაციაში, კონტაქტებში იყოს გადატვირთვა სადღაც, ხო? აი ნეგატიური ენერგეტიკული ველი უფრო შემოდიოდეს საინფორმაციო ველიდან, ესე რომ ვთქვათ, ან ამოტივდიოდეს ესეთი ინფორმაციები, ოღონდ ეს დროებითი არის, მალე გადაიმის მერკური ჩხარა დადის ჩვენთან, მიუხედავად იმისა, რომ რეტროგრადულია და მერე კიდევ რო გასწორდება, კიდევ შეხება ექნება ამ შავ მთვარესთან და სადღაც ეს კომუნიკაციის სფეროში ცოტა ტოქსიკურობაც შეიძლება შეიგრძნობოდეს, მაგალითად რაღაცებთან ურთიერთობებში, აი ცოტა თავს ვიკავებდეთ ახლა ძალიან დიდი კონტაქტისაგან, იმიტომ რაღაცნაირად გრძნობდეთ, რომ აი თან თევზების ენერგია არის, მე ცოტა ჩემთვის მინდა მარტო ყოფნა. და პლუს არის იუპიტერი, ვენერას ნეგატიური კვადრატი. ნეგატიურს როცა გულისხმობთ, იცით რა მოდის? აი იუპიტერი მაგალითად ადიდებს ყველაფერს, ხო, ვენერა არის სურვილები. და აქ შეიძლება იმაზე მეტი დავხარჯოთ, ვიდრე აი სურვილებს რა უყვეთ, უფრო მეტი დაიხარჯოს, იმიტომ რომ იუპიტერი ეს არის გაფართოება, ვენერა სურვილები და დიდი ჩემი რაღაცა მომეწონა და ზედმეტად აი ძალიან მომინდა ნივთების შეძენა, მომინდა ემოციის გაზიარება, აქ მარტო ნივთები არ არის ვენერა, ხო? აქ არის ურთიერთობები, აქ არის სურვილები შიდა, მაგალითად და აი იუპიტერმა ეცეს იჭარბე. და ამ პერიოდში არ არის სასურველი ფლანგველობა ზოგადად. შეიძლება ეს იყოს აი გრძნობებზე გაყოლა. ეს მინდა, ის მინდა. შეიძლება ჭამაშიც გამოიკვეთოს, ხო? აი ძალიან მომინდა ეხლა ნამცხრები მაგალითად, ხო? აი კვების დარღვევებში ძალიან უწყობს ხოლმე ეს ასპექტი ხელს. ყოველ შემთხვევაში სურვილები, გრძნობები ბევრდება, დიდდება იუპიტერი ამას ადიდებს. გულუხვობაც არის, შეიძლება მე საერთოდ კი არ ვყიდულობ რაღაცებს, ვიყიდო და გავაჩუქო. გულუხვი საჩუქარი გავაკეთო მაგალითად, ხო? ძვირფასი საჩუქარი გავაკეთო, რომელიც სხვა დროს შეიძლება უფრო ეკონომიურად ნახევარფასად გავაკეთებთ სიტყვაზე, ხო? აი ამ ასპექტებსაც უნდა მივაქციოთ ხოლმე ყურადღება, როცა ჩვენ უყურებთ ტრანზიტებს, მაგალითად იქ ვიდეოებით თორესწინებთ, რომ ცაზე რა ენერგია არის, ის ირეკლება ჩემში, მიბიძგებს რაღაცებისკენ, ხო? და უნდა ვიცოდე, რომ ეს ასპექტი როცა არის ჩემში გადაჭარბებულად შეიძლება იმპულსი იყოს, როცა მე მაგალითად არ მაქვს ეს ასპექტი ნათალურად და არ მახასიათებდეს ეს, მაგრამ ამ ასპექტმა რაღაცნაირად დამატრიგეროს, ხო, დამატებით, ამისი მაღალი შანსი არის და ამასაც მიაქციეთ ყურადღება, ხო, ესე რომ ვთქვათ. ამიტომ ეს ფონი ზოგადად მნიშვნელოვანი არის, რომ გავითვალისწინოთ მთლიანობაში სახელმთვარეობის ფონი, ზოგადად ახლა ეს რაც გითხარით, კიდევ რამდენიმე ხანს გაგრძელდება ესეთი ასპექტები, ხო, და ეს ფონი არის ეხლა გარშემო.
როგორც კი ვერტში გადავა მზე, ნელა მივა ასევე, მარსი ცოტა გვიან, მაგრამ ვენერა, მერკური, მარსი გადავა ასევე ვერტში. ანუ ვერძული ენერგეტიკა შემოვა კიდევ უფრო მეტი დოზით, ხო? ეს არის განახლება, ეს არის მოძრაობა, მოქმედება. ვენერა ვერტში არის უკვე და მას მალე დაეწევიან მერკურიც და მარსიც. და უკვე მთელი სტელიუმი გვექნება. უკვე მანამდე თევზებში იყო მთელი სტელიუმი, ეს იყო უფრო გაჩერება, უფრო პასიურობა, უფრო ჩაღრმავება საკუთარ თავში. დინებაზე გაყოლა, როგორც ვიცით, ხელმას თევზების ენერგიისზე თქმა და მნიშვნელოვანი არის, რომ ახლა ეს საერთოდ ენერგეტიკული ველი შეიცვლება და შემოვა ვერძის ენერგია. მოქმედება, დაუფიქრებლობა, მაგალითად, კონფლიქტურობა, ამიტომ სოფლიო დონეზეც შეიძლება ეს ცოტა პრობლემა იყოს. ანუ ის, რომ ახლა ომები და რაღაცეები ჩაცხრეს, ნაკლებად სავარაუდოა. სხვა შორის მეც, მათ შორის ყველა ასტროლოგი ამას ამბობდნენ, რომ ამ პერიოდში, როგორც კი ვერტში გადავიდოდა ნეპტუნი და სატურნი, დაიწყებოდა რაღაც სერიოზული კონფლიქტი მსოფლიო დონეზე, ხო? და შავი მთვარე მაგშვილდოსანში ეს გააფართოვა მსოფლიო დონეზე. ანუ მეტასტაზებივით მოედო მთელ აზიურ სამყაროს გარკვეულწილად და ევროპასაც და დასავლეთსაც ფინანსური კუთხით, ხო? თან ბოლო გრადუსებს გადის ეს პერიოდი ახლა ურანი და ბოლო გრადუსები არის კუროსი. ფინანსური არასტაბილურობის შემოტანა, მაგალითად, და მშვილდოსანმა გააფართოვა ეს და ხალხს შეექმნა გადაადგილების პრობლემები, მოგზაურობის პრობლემები, ამაზე ვამბობდით ჩვენ ამ ტრანზიტზე, როცა შავი მთვარე გადადიოდა მშვილდოსანში, რომ აქ გართულებდა მოგზაურობას, უცხოეთში წასვლას და შემდეგ პასპორტები, ვიზებთან პრობლემები, რაღაცები იქნებოდა პრობლემა, ხა ჩვენ კი არ ვიცოდით, რომ ხა დაიბომბებოდა მაგალითად, ხო, ის და ეს ქვეყანა, თუმცა აზიურ სამყაროს უფრო რომ შეეხებოდა, ეგ ვიცოდით და ამაზე ვამბობდით. და ეს ფონი, რომ შავი მთვარე ახლა ესეთ კომბინაციაში არის, ხო, საკითხათო ტენდენციებს ქმნის ვერძულ ასპექტში, რომ ეს კიდევ უფრო გამწვავდეს და არა ის, რომ შემცირდეს, ხო? ეს არის აქ ძალიან მნიშვნელოვანი. თევზების ენერგია რო იყო, რატო დაიწყო ომი, რისთვის, რა მოხდა რაღაცა, ეს ჯერ ქაოსი არის და ვერტში უკვე ეს უნდა გააქტიურდეს წესით, ანუ მარსიც რო ვერტში გადავა იქ, ეს ყველაფერი გააქტიურდება. ახლა რეტროგრადული მერკური არის და ჯერ ცოტა ძველი მოქმედებების დამუშავების პერიოდი არის. ესეც რო გასწორდება, ესეც კიდე დაემატება. დაახლოებით ეს მინდოდა მეგობრებო, მე თქვა თქვენთვის, მე მგონია, ცოტა ნათლად დაინახეთ, რა ტრანზიტები გვაქვს, რა ხმთვარეობის ხასიათი იქნება, როგორ შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ და ყურადღებით იყავით, საერთოდ რაღაც ახალი პროექტი რო უნდა გავაკეთოთ, იმ პროექტს აქვს თავისი რუკა. და ის რო ხან მთვარე მარსის, ისა პლუტონი, ბოდიში, მთვარე სატურნის შეერთება იყოს ვერტში, ეს რუკაში რო კონდეს ბიზნეს არ არის სასურველი, ან რაღაც საქმეს კონდეს, ხო? ასევე როცა არის სატურნის და მთვარის ახლო ერთ ნიშანში ყოფნა, მაშინაც არ არის სასურველი რაღაც ახალი პროექტის გაკეთება. ამასაც მიაქციეთ ყურადღება, ხო? ეს მინდოდა ზოგადად მეთქვა, იმედია საინტერესო იყო თქვენთვის ეს ვიდეო, ველოდები ხოლმე კომენტარებს, ველოდები ლაიქებს, ესე რომ ვთქვათ, თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, შეგიძლიათ გააზიაროთ კიდეც და დროებით მეგობრებო, წარმატებები ყველას.